სახელი და მამისა და დაძისა და დაცხენისა სულისა. ამინ. მადლობა დღეს არის ჯვართაყვანისცემის დღე. ამ დღესთან დაკავშირებით ბევრს ფიქრობდი ეს დღეები, ფიქრობდი ქრისტიანობაზე, ის შინაზე, ფიქრობდი რა იქნებოდა კაცობრიობა ქრისტეს გარეშე და კიდევ ერთხელ გადავავლე გონების თვალი, მოკლე, წარმართულ ძველ დროს ქრისტე ანობამდე დროს, როდესაც ადამიანი, ყოველი ადამიანი, თითქმის ყოველი ადამიანი მიდრეკილი იყო ეშმაკისადმი, მიდრეკილი იყო ბოროტ ძალებისადმი და გამახსენდა და თქვენც მინდა გითხრათ მელ გიბსონის ფილმი მიმეორებს ხშირად, იმიტომ რომ თვალსაჩინოებისთვის არის ეს კარგი აპოკალიფსისი ქვია თუ არ ვცდები. იქ თქვენ ნახეთ ალბათ როგორი მსხვერპლ შეწირვა ხდებოდა. ეს ამერიკაში ხდებოდა, სანამ ქრისტეს შემდეგ ხდებოდა, მაგრამ ქრისტე არ იცოდნენ იმათმა და ესეთი იყო ზუსტად ქრისტეს შობამდელი კაცობრიობა, რასაც ისინი აკეთებდნენ. ეს საშინელება იცით თქვენ, ესე იგი მუცელს უფარტრავდნენ ადამიანს, გული ამოქონდა და ამას წირავდნენ. ეშმაკს წირავდნენ, თვითონ მერთებს წირავდნენ და თავებს აჭრიდნენ და ეს ასე იყო კაცობრიობის ისტორიას თუ გადავხედავ, თუ დავდავანებთ არა ცივილიზებულ ევროპაშიც კი აი ესეთი ამბები ხდებოდა და ესე იგი ადამიანი მთლიანად დამოუკიდებელი იყო ეშმაკს. საქართველოს ემატიანე მოიხსენიებს, რომ საქართველოშიც კი ქრისტეს შობამდე ისეთი რამ ხდებოდა, საზიზღრობები არ ზღირსო თქმად, ალბათ რაღაც გავსი იყო და აი ესეთი იყო მთელი კაცობრიობა ქრისტეს გარეშე. და ჩვენ თუ გადავხედავთ კარგად ისტორიას, ნახავთ, რომ ქრისტემდე არავინ არ იყო დედამიწის ზურგზე, ერთი კაციც კი, რომელსაც წმინდად ეწოდოს, რა გულის წმინდად ეწოდოს, თქვა, უარ ყოფილიყო აი ესეთი მემრუშე, თქვა, ყველაზე ესეთი აი მაგალითია, იმიტომ რომ ზოგჯერ ადამიანი აღწევს რაღაც დონეს, რაღაც დონეს და აი ამ რუშობაში ეკვდება და ხშირად ვარდება ამ ცოდვაში. და ესე იგი, ამიტომ მეტალონისთვის ავიღოთ ეს ცოდვა. აბა ნახოთ, გადაგეკითხები, ყველას ვეკითხები და თქვას ვიმენ ქრისტეს შობამდე. ვინ იყო ისეთი კაცი, რომელიც არ მუშობდა? აი წმინდა კაცებიც კი თითქმის არავინ არ არ მუშობდა, როგორ ესე იგი?